მოგესალმებით, მეგობრებო, ვაგრძელებ პითონის საბაზისო ვიდეო კურსების სერიას. ამ გაკვეთილში მე შევეხები try except კონსტრუქციას. ეს ისეთი ინსტრუმენტია, რომელიც გვეხმარება პროგრამის მუშაობის დროს წარმოქმნილი შეცდომების დაჭერაში, შეიძლება ითქვას გამოჭერაში. რა გულისხმობ? აი, მაგალითად დავწერეთ პროგრამა, მუშაობს ეს ჩვენივრად, უპრობლემოდ და რაღაც მომენტში ხდება რაღაც გაუთვალისწინებელი სიტუაცია და წარმოიქმნება შეცდომა. შესაბამისად, პროგრამა შეწყვიტავს მუშაობას, გაჩერდება, არ გააგრძელებს შემდეგი ოპერაციების შესრულებას. ეს რო არ მოხდეს და ჩვენ თუ გსურს დაუშვათ, რომ პროგრამა გააგრძელოს მუშაობა და გააგრძელოს სხვა ოპერაციები, გვერდი აუაროს, ასე ვთქვათ, ამ შეცდომ, წარმოქმნილ შეცდომას. ამისთვის არსებობს ზუსტად ეს ინსტრუმენტი, რომელსაც ჰქვია exception-ების დაჭერა, ასე ვთქვათ, try except კონსტრუქციით, და ჩვენ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, პროგრამას თვალი დავახუჭინოთ წარმოქმნილ შეცდომას და მან გააგრძელოს სხვა ოპერაციების შესრულება, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც სეგმენტში შეიძლება ისე კარგად არ მიდის საქმე. მოდით ახლა ვნახოთ პრაქტიკულ მაგალითებზე, რას წარმოადგენს ეს კონსტრუქცია და განვიხილოთ ის სიტუაციები, თუსაც შეიძლება ის წარმოიქმნას. დავიწყოთ. აი, თქვათ, გვინდა ორი რიცხვი, გავყოთ ერთმანეთზე, თქვათ x-ი და y-ი. დავიწყოთ მარტივი მაგალითიდან. თქვათ, შეიტანოს x-ი მოხარებელმა. ინტერაქტიულ რეჟიმში შეიტანოს y-ი. და გვინდა მათი განაყოფი, ხო? აი. გავუშვათ ეს პროგრამა, მარტივი ეს პროგრამა. თითქოს ყველაფერი რიგზე აქვს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, თქვენ მივხვდით, რაში შეიძლება გამოშღონდეს შეცდომები. აი, მაგალითად, თუ ყველაფერს სწორად შევიყვან, აი 9 ვთქვათ, შევიყვანოთ 3, მაშინ 9-ს გაყოფ 3-ზე, მივიღებ 3-ს და პრობლემა თითქოს არ იკვეთება. თითქოს და პროგრამა მდგრადია. მაგრამ თუ მე შევიყვან, თუ გავუშვოთ ისევ პროგრამა და ვთქვათ, მოხარებმა შეიყვანა 9 და შეიყვანა y-ად 0. მაშინ ვიცით, რომ მათემატიკურად ეს ოპერაცია აკრძალულია, შესაბამისად უკვე პროგრამა ამის მიმართ მდგრადი არ არის და ის წვეთს მუშაობას და გამოდის შეცდომა კონსოლში, რომელსაც ჰქვია შესაბამისი სახელი Zero Division Error, ამ შემთხვევაში 0-ზე გაყოფის პრობლემა. და აი ასეთ სიტუაციებში, თუ ჩვენ გსურთ, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც შეცდომა წარმოიქმნა, პროგრამამ გააგრძელოს მუშაობა, ვიყენებთ try except, როგორც გითხარით. ეხლა მე ამ პროგრამას გადავაკეთებ შემდეგნაირად, დავკვირდით try. აი, pass გავწეროთ დროებით, აღიხსნით რას ნიშნავს ეს. ესე იგი, try except ძირითადი კონსტრუქცია ეს არის, კიდე აქვს მას გაგრძელება, უნდა მოგვიანებით გაჩვენეთ ოპერატორებს, ყველა ოპერატორებს, მაგრამ ძირითადი მაინც try და except ოპერატორებია და შეგინით pass. Pass არის ხუფები, დროებითი ხუფი, ერთგვარი ბუტაფორია, არაფერს ის არაკეთებს, უბრალოდ პირველ ეტაპზე, სანამ ძირითად კონსტრუქციას ვაგებთ ხოლმე, ვაგდებთ აი ამ ხუფებს. და შემდეგ უკვე ვშლით ამ ხუფებს და შეგინით წერთ იმ ლოგიკას, იმ ალგორითმს, რისი რეალიზაციაც გვინდა უშუალოდ იმ ბლოკში. ამიტომ დროებითი ესეთი ილეთია, შეგიძლიათ დაიმახსოვროთ. ამას კლასებშიც ვიყენებ და სხვა ბევრ სიტუაციებშიც. თქვათ, ჩვენ გვინდა აი x-ისა და y-ის განაყოფი, შევინახოთ result flat-ში. Ну, არ აქვს მნიშვნელობა პირობითად ესე და თუ x-ის და y-ის სწორად არის შეტანილი, მაშინ result-იც მიიღებს შესაბამის სწორ შედეგს. მაგრამ თქვათ, აი მოხდა ისე, რომ მართლაც y-ი შეტანილი იყო როგორც 0. შესაბამისად, აქ უკვე მოხდება შეცდომა, ის zero division error, რაც ვთქვით, და აი აქ result-ში თქვათ პირდაპირ მინდა რომ ის განულდეს, ანუ result flat-ში არ მოხდეს გაყოფა, არამედ პირდაპირ მიენიჭოს 0. აი ეს. და ბოლოს დავბეჭდოთ ეს result შედეგი, რაც მივიღეთ და გავუშვათ ეს პროგრამა. აი ნახოთ ახლა როგორი ფუნქციონირებს. აი ჯერ ნახოთ გამართული მნიშვნელობების შეტანა, თქვათ 6, თქვათ 3. პრობლემა არ არის, მუშაობს, გაყოფა შესრულდა და შესრულდა ამ შემთხვევაში try block-ი. ვინაიდან ორივე მნიშვნელობა სწორად იყო შეყვანილი, შემდეგ exit blocks გადაახტა და დაიბეჭდა result flat.
თავიდან გავუშვათ ახლა შევიყვანეთ თქვათ ისევ 6 და ამჯერად შევიყვანენ 0. ამ შემთხვევაში დააკვირდით იმუშაო ყო except block-მა, სადაც results პირდაპირ მიენიჭა 0 და დააკვირდით იმასაც, რომ პროგრამა არ გაჩერებულა, არ მოხდა ავარიული მისი გაჩერება, ასე ვთქვათ, და მან გააგრძელა მუშაობა, შესაბამისად მან კორექტულად დაასრულა მუშაობა. მართალია რაღაც ოპერაციები აქვს გააკეთა, ნუ ჩვენ რომელიც მივუთითეთ, თუმცა პროგრამის მუშაობა არ შეწყვეტილა. ეს არის მნიშვნელოვანი მომენტი, რაც უნდა გესმოდეთ რა except კონსტრუქციების გამოყენებისას და გავაგრძელოთ ახლა. აი მაგალითად ამ პროგრამას ინდულეში კიდე ერთი ბაგი აქვს სერიოზული და რა ერთი ასე ვთქვათ. გავუშვათ ეს პროგრამა და მაგალითად 0 კი არა, საერთოდ ზოგადად აი ესეთი რაღაც სისრულეები შევყვანა. აი თუნდაც აი ამის მიმართაც პროგრამა მდგრადი არ არის, დააკვირდით იმის მაგივრად, რომ მიიღო აქ ინტეჯერი, მომხმარებელმა შეიყვანა რაღაც აპდაუტდა და აი უკვე value error სულ სხვა ტიპის შეცდომა გამოგვიგდო. ანუ ამის მიმართაც მდგრადი არ არის პროგრამა და წარმოიდგინეთ ახლა დაწერეთ თქვენ პროგრამა, დაჯდა მომხმარებელი, იყიდა თქვენი პროდუქტი, დაჯდა მომხმარებელი და ნუ შემთხვევით შეიყვანა რაღაც სისრულე, ხო? ნუ ჩაიალა და მოისპოს უნდა პროგრამა. არა, ხო? ხო არ უნდა გაჩერდეს, მით უმეტეს თუ მოწყობილობაზეა ეს პროგრამა ჩაწერილი, ხო? მით უმეტეს პრობლემა იქნება. ამიტომ აი ახაც მოდით ეს პროგრამა გადავაკეთოთ თითოეულ შეტანას. მე ჩავსვამ try except კონსტრუქციაში და აგვერდით ჯერ x ჩავსვამ ცალცალკე. ცალცალკე გავაკონტროლებ ამათ და თუ x ესე იგი სისულელი x-ში სისულელია შეტანილი, არასწორად არის შეტანილი, მაშინ x-მა უბრალოდ მიიღოს აი თქვათ 10, პირობითად 10. სინამდვილეში ნებისმიერ მნიშვნელობის მინიჭება შეგვიძლია. Try y-ისთვისაც აი ესე. Да, я как accept. А, y-ისთვის იყოს, ну, ай, მაგალითად, რა იყოს, თუ სისულელე შევიდა, მაგალითად 1. აი ეს. Да, გავუშვათ ეს პროგრამა თავიდან. დავაკვირდით ახლა თუ ყველაფერი სწორად მაქვს შეტანილი, პროგრამა ისევ აგრძელებს ფუნქციონირებას, პრობლემა არ არის. ამ შემთხვევაში იმუშავებს x-ის try block-ი, y-ის try block-ი და აი ეს გაყოფის try block-ი. ვინაიდან 4-იც 2-იც ინტეჯერი, ანუ რიცხვებია და ბოლოს გაყოფაც რიგზეა ყველაფერი კარგად, ყველაფერმა კარგად იმუშავა. გავუშვათ თავიდან პროგრამა და ეხლა დავიწყოთ აი ესეთი რაღაცე. აი შევიტანე სისულელე თქვათ, აქ შევიტანე საერთოდ აი ესე და დააკვირდით სინამდვილეში აი აქ x-მა არ მიიღო ეს მნიშვნელობა, მაგრამ გადმოერთო except block-ზე, except block-მა აიღო თავის თავზე მართვა, x მიენიჭა 10-იანი, შემდეგ გადმოვედით y-ის შეტანაზე, ხო? y-ს მაგალითად აი აქ არ მიიღო y-მა აი ეს მნიშვნელობა, ვინაიდან string-ია და ჩვენ აი აქ ინტეჯერი გვინდა, ხო? ანუ გადმოერთო except block-ზე, y-მა მიიღო 1-იანი და ბოლოს საბოლოო ჯამში x-ი და y-ი გაიხო ერთმანეთზე, 10 გაიყო ერთზე და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ყოველ შემთხვევაში დაახლოებით ეგრე ფუნქციონირებს ეს და უნდა ითქვას აქ შემდეგი რამ, ანუ ჩვენ შეგვიძლია რეალურად თითეულ შეცდომაზე ერთგვარი ნადირობა, ესე ვთქვათ. ანუ რას გულისხმობ? აი მაგალითად ზოგადი except-ის მაგერად მე შემიძლია დავწერო კონკრეტული შეცდომების ნუსხა და იმის და მიხედვით გავაკონტროლო თქვათ ესა თუ ის მოქმედება. მოდით ნახოთ ეს მაგალითზე, ამას მე წავშლი. თქვათ გვაქვს x-ი რომელიც უდრის 3-ს, y-ი რომელიც უდრის აი ესეთ მნიშვნელობას. მოდით აქ 4-ი ავიღოთ, აქ 2-ი ავიღოთ პირობითად და გავეცადოთ აი ამ ოპერაციის შესრულება. x-ი გაყოფილი y-ს. გავუშვათ ეს პროგრამა. მივიღებთ აი აქ type error, დააკვირდით კიდევ ერთი ტიპის შეცდომა, ანუ ტიპების არათავსებადობის შეცდომა, ვინაიდან ინტეჯერის გაყოფა string-ზე შეუძლებელია, შესაბამისად უნდა გავეკეთებია კონვერტაცია. მოდით ვეცადოთ ეს try except-ით ამის ლოკალიზება, ხო? აი შევეცდები ახლა ამის გაკეთებას აი ესე. Try ეცადე გაყოფა თუ ყველაფერი გაყო თუ ყველაფერი რიგზია, წინააღმდეგ შემთხვევაში except, დააკვირდით აქ type error, ანუ კონკრეტულად შეცდომის სახელს უთითებ, მე ვეძებ თუ აი ეს შეცდომა წარმოიქმნა, მაშინ except გააკონტროლებს კონკრეტულად ამ შეცდომის სიტუაციას. აი ესეთი რაღაცა შეიძლება და დაიწეროს print ვთქვათ 0, აი ეს არ შეზრულდეს გაყოფა, უბრალოდ გამოიდეს 0. გავუშვათ ეს პროგრამა და მართლაც except-მა აიღო თავის თავზე მოქმედება, ამ შემთხვევაში try block-მა არ იმუშავა
ვინაიდან ინტეჯერს ვერ ყოფს სტრინგზე, მაგრამ ექსეპტი ელოდებოდა type error-ს უბრალოდ, რომ ესეთი ტიპების არათავისებადობის შეცდომას. თუმცა, აი მაგალითად აი ესეთი რამ რო დამეწერა სიტყვაზე int თქვათ y უდრის int y, აქვე გამეკეთებია კონვერტირება. აი ამ სიტუაციის, ნუ ნახოთ. აი აქ აი ესეთი აი ეს მომენტი გავუშვათ ეს თავიდან და ვცადოთ დაგვირდით. ანუ მაინც მოაწარმოვე გამოთვლა, მიუხედავად იმისა, რომ აი აქ მეგვარი შეცდომა იყო დაშვებული, როგორ except ბლოკში გავასწორე მნიშვნელობა, ესე ვთქვათ, დავაკონვერტირე, ესეც შესაძლებელია, არანაირი პრობლემა არ არის და შემდეგ უკვე შევასრულე მოქმედება. თუმცა ამ შემთხვევაში წარმოიქმნა შეიძლება სულ სხვა პრობლემა, თუ აი მაგალითად ორიანის მაგალითად აი წერია ესეთი რაღაც აბდაულა სიცვლელე და ვიცით რომ აი ამის კონვერტირება ინტეჯერში, რასაც ჩვენ აი აქ ვაკეთებთ except ბლოკში, უკვე პრობლემატური შეიძლება იყოს და აი აქ თუ ამას გავუშვებთ, ჩვენ მივიღებთ value error კიდე ერთ შეცდომას, ესე ვთქვათ. და ამ დროს ესე იგი კიდე შეგვიძლია value error-ს აი გავაგრძელოთ ვთქვათ თითეული ასეთი შეცდომის გამოჭერა value error. ну а я как ха არის მუშაობს ისე როგორც ჩვენ გვინდა, მაგრამ წარმოვიდგინოთ აი ესეთი მომენტი. აი აქ თქვათ value error დავუპეჩიტოთ 0 სიტყვაზე, ხო? სინამდვილეში ეს მაინც გააგრძელებს მუშაობს, კიდევ value error იქნება, ვინაიდან აი აქ როდესაც მოხდა ეს შემოვიდა აი ამ try block-ში, ვერ გაყო XY-ზე, დაიჭირა type error-ი, ვინაიდან ტიპების პრობლემა, კი ბატონო, ტიპების პრობლემა გასწორდა, მაგრამ შემდეგ ვერ მოხდა კონვერტაცია, ანუ შეცდომა წარმოიშვა ამ მომენტში, როდესაც შიგნით exception-ში ვარ. სინამდვილეში აი აქ შემიძლია კიდე ერთი try exception-ი გავწერო, ახლა რასაც ვიზამე შიგნით. დაგვირდით try შეასრულე თქვათ print თქვათ უბრალოდ x-ი და y-ი, უბრალოდ x-ი გაყოფილი y-ზე, თუ არ შეგიძლია, მაშინ except value error, ხო? მაშინ უბრალოდ დაბეჭდე 0. ახლა პრინციპში ეს ამან უნდა იმუშაოს. ერთადერთი აი აქ try აი ეს მინდა try she ჩავსვათ კონვერტაცია. თუ კონვერტაცია ესე იგი არ იმუშავებს, აი აქ და ამ ჩვენ შემთხვევაში არ იმუშავებს, აი ეს აბდაუბდა ვერ გადაიქცევა ერთნაირად ციფრად, მაშინ აიღოს თავის თავზე ამ except ბლოკმა მუშაობა და დაბეჭდოს 0. აი ეს პრინტი კიდევ შეგნით შევძიოთ. თუ ესე კონვერტაცია მოხდა, მაშინ ესე იგი რიგზეა ყველაფერი და დაიბეჭდება გაყოფა, მაგრამ თუ არ მოხდა კონვერტაცია, მაშინ დაიბეჭდოს 0. აი try exception-ში კიდე ერთი try exception-ი ჩავდევით. აი ეს გავუშვათ და მართლაც გამოვიდა პასუხი 0, რატო? იმიტომ რომ მოვიდა აი აქ, დაინახა x-ი უდრის 4-ს, y-ი უდრის რაღაც აბდაუბდას, ეცადა ამად გაყოფას, ვერ შეძლო ამ try block-მა. ამის რეალიზება გადმოირთო except block-ზე, ან სრულ ამ block-ს. ვინაიდან ტიპების პრობლემა, ანუ integers ვერ ყოფს ყოფთ string-ზე, როგორც თქვით. შემდეგ ეცადა y-ის გარდაქმნა integer-ად, სცადა ეს, მაგრამ და თუ გარდაიქმნება, ესე იგი რიგზე იქნება ყველაფერი, მაშინ გაყოფა შესრულდება და დაიბეჭდება, მაგრამ ამ შემთხვევაში ამას ვერანაირად ვერ გარდაქმნით integer-ად და გარდაიქმნით ისევ შიგნით ჩაშენებულ კიდე ერთ except block-ზე, რომელიც value error-ებს ეძებდა, ანუ მნიშვნელობების ესე კონვერტირების error-ს ეძებდა, ესე ვთქვათ, უხეშად ვთქვათ, და უბრალოდ დაბეჭდა 0, ან შეასრულა სხვა ოპერაცია. დაახლოებით აი ეს ესე ფუნქციონირებს, მე კიდე რამდენიმე მაგალითს განვიხილავ ახლა. ერთადერთი გაითვალისწინეთ, რომ მაგალითად აი ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ამ try exception-ის ჩაშენება ნებისმიერ ადგილას ფუნქციებში, ფუნქციის გარეთ, ანუ არ არის პრობლემა, მოდით ახლა გავაკეთოთ მსგავსი რამ. თქვათ გვაქვს კუბებში გადამყვანი ფუნქცია, რომელიც იღებს მნიშვნელობას და გადაყავს x-ი კუბში, აი თქვათ აქვე იყოს int x-ი სიტყვაზე, ხო? პირობითა და აი აქ აბრუნებდეს x-ის კუბს. return. აი ეს.
და ქვევით ვიძახებთ, ესე იგი, რას? ქვევით ვიძახებთ ქუ ფუნქციას და შიგნით აი პირობითად მივანი გადავაგზავნოთ აი ეს ორიანის. თქვათ აი ეს. Ну, даже გავაკეთებდი რას? აი ეს. აი ესეთი რამ გავაკეთოთ. სტრინგად მივაწვდი პირობითად. ორის კუბი, ну, ყველაფერი აქ რიგზე იმუშავეს, გამოვარვა. Проблема არ არის, მაგრამ პრობლემები იქნება მაშინ, როდესაც აი დაახლოებით ისე ვაგზავნით რაღაც აბდაუბდას, იქ ინტეჯერის გარდაქმნა ვერ მოხდება, value error პროგრამა არ არის მდგრადი ამისთვის, ამიტომ ну, რა უნდა გავაკეთოთ? უნდა გავაკეთოთ ისე ვიგივე ილეთი try, მეცადოთ ინტეჯერის გარდაქმნა x-ის გარდაქმნა ინტეჯერ ტიპა, თუ არ გამოვიდა, მაშინ set type-ზე ბარემ და აი თუ ესე იგი ჩვენი x-ი გარდავქმნით, გარდაიქმნა. მაშინ ჩაულებრივად გამოიტანოს ხო return x-ის აყვანა კუბში, ასე ვთქვათ. მაგრამ თუ ვერ მოხდა გარდაქმნა, მაშინ x-ი უდრის 0-ს ვთქვათ და ანუ უბრალოდ return 0-ი არ გინდა არაფრის გარდაქმნა. აი ეს შესაბამისად აი ამ დროს უკვე მდგრადია პროგრამა, ანუ ის ავარიულად არ არაჩერებს მუშაობას და გამოდის რა excel ბლოკი, ვინაიდან ამ აბდაუბდას ვერ გადაიყვანს ის ინტეჯერში, ანუ ეს ბლოკი არ შესრულდება, თუმცა სამაგიეროდ excel ბლოკი იღებს მუშაობაში მონაწილეობას. კიდე ერთი მომენტი, აი აქ სინამდვილეში თუ დააკვირდებით, არ ჩანს რეალური მიზეზი, აი რატომ იმუშავა excel ბლოკმა, აი რატო არა იყვანა კუბში რაღაცა მნიშვნელობა, მიწოდებული მნიშვნელობა, ანუ რეალო დიაგნოსტიკისთვის გვჭირდება რომ რამდენიერად გამოვაჩინოთ ხო ეს მომენტი. და აი აქ შენ შეგძლია კიდევ ერთი ილეთი გამოიგონოთ, აი ესე დავწეროთ exception as e, პირობითად ი რაღაც ფლაჩი, ანუ დაიჭი გამოიჭირე ის შეცდომა, რამაც გაიძულა რომ excel ბლოკში გადმოერთო, ასე ვთქვათ, და ჩააგდე ესე ვთქვათ ი ფლაჩი. შემდეგ აი ეს ი ფლადი დაუბეჭდოთ, რა მოხდა სინამდვილეში და დაუბეჭდოთ, ну, დავაბრუნოთ return 0. გავუშვათ ეს პროგრამა, ნახოთ რას გამოიტანს. დააკვირდით invalid literal for int with base dash. ანუ ეს სიმბოლო იყო მიწოდებული და შენ ეცადე მოკლედ ინტეჯერში მის კონვერტაციას და ამიტომაც გადმოვერთ excel ბლოკში და შესაბამისად დაგიბეჭდე ის, რაც მიუთითე mac ბლოკში შესასრულებლად. ანუ დააკვირდით exception as e, ანუ თან წამოვიღე აი იმ შეცდომის მიზეზი, თუ რამაც მაიძულა მე პროგრამა გარდართულიყო except ბლოკში. ანუ ეს ზან მოსახერხებელი ილეთია, დაიმახსოვრეთ და კიდევ რისი დამატება შეიძლება. ანუ თვითონ აი ამ შეცდომების ძალიან დიდი ნუსხა არსებობს, არის file not found-ერი, directory error კიდე ბევრი ზუსტად ზეპირად არ მაქვს, მაგრამ ძირითადად type error, value error, აი ну zero division ელემენტარული error-ია და ბევრი ასეთი შეცდომა. თქვენ შეგიძლიათ დამოუკიდებლად ნახოთ ეს უკვე Google-ში, აი მაგალითად აი აქვე ხა exception-ს რაღაცა ესე errors and exception და თვითონის დოკუმენტაციაში აი ეს ყველა შეცდომა მოკლედ გაწერილია, სინტაქსური შეცდომები, exception როები, დამოუკიდებლად შეგიძლიათ ამის ნახვა დოკუმენტაციაში, ანუ ამას მე არ გავშლი, ვინაიდან ძალზედ ბევრია ეს შეცდომა, მაგრამ ну ფავორი არ შეგეშინდეთ, ეს უკვე ამოცანის და მიხედვით გამოჩდება თქვენ რა გჭირდებათ, რომელი შეცდომისგან ჭირდება დაცვა, ასე ვთქვათ. ეხლა კი მინდა ამ სლაიდს ამ გვერდს დაუბრუნდე, დააკვირდით სინამდვილეში try except კონსტრუქცია შედგება კიდევ ორი დამატებითი ოპერატორისგან, ჩვენ განვიხილეთ პირველი და მეორე, რაც გულისხმობს რომ თუ ყველაფერი რიგზია try ბლოკში არსებული კოდი სრულდება, თუ რამე რიგზე არ არის ამ ბლოკში, მაშინ მართვას იღებს except ბლოკი და ასრულებს მასში მოთავსებულ კოდს, მაგრამ არსებობს კიდე else და finally, else და finally ბლოკები. მოდით ახლა გავაკეთოთ ზუსტად ესენი. ვთქვათ, გავაკეთოთ ისევ მარტივი, რამ იყოს x-ი, რომელიც უდრის 10 სიტყვაზე, y-ი, რომელიც უდრის 5 ან 6. 5 იყოს და try ცადოთ x-ისა და y-ის გაყოფა, ხო? ესე ვიგივე მაგალითი განვიხილოთ, მე მინდა გაჩვენოთ როგორ ფუნქციონირებს, თქვათ, else ოპერატორი. აი აქ else ვამატებთ კიდე და კიდე ერთ else ოპერატორს წერთ
და აი აქ სინამდვილეში else ბლოკი, else ოპერატორი მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, თუ try ბლოკი შესრულდა წარმატებით. წინამდე შემთხვევაში ის არ გამოიტანება. ანუ მაგალითად დაუბიჭდით ახლა print x-ი, print y-ი, ანუ x-ი და y-ის დაუბიჭდით. ანუ ესე იგი, თუ წარმატებით შესრულდა try ბლოკში არსებული რაღაცა ოპერაციები, მაშინ else-იც ჩანს, ასე ვთქვათ, else-ის აკეთებს რაღაცას, ანუ სრულდება. გავუშვათ ეს. და დააკვირდით, მართლაც 10 გაიღო 2-ზე, აი try block-ში რაც იყო მოთავსებული და else-მაც გამოიტანა x-ის და y-ის დამოუკიდებლად, ხო? შესაბამისად else block-ი შესრულდა. მაგრამ აი თქვათ, აქ try block-ი არ იმუშავებს ახლა 0 division error-ის გამო, ანუ 0-ზე გაყოფის შეცდომის გამო. შესაბამისად მართლაც აიღებს თავის თავზე exit block-ი და დააკვირდით, როგორ მოიქცევა else block-ი. გავუშვათ ეს, აი დააკვირდით. გამოვიდა ახლა except block-ის print 0, 0, მაგრამ else block-ი დადუმებულია, ის არ სრულდება. ანუ ერთ შეცდომა მაინც რომ მოხდეს და try-ში თუ არ წავიდა კარგი საქმე, else block-ში არსებული კოდი არ სრულდება. ეს დაიმახსოვრეთ. და არსებობს კიდე ბოლო ოპერატორი finally. Finally is ICT ოპერატორი I don't care. ანუ არა ინტერესებს იქ მოხდა შეცდომა, არ მოხდა შეცდომა, აიღო exception-მა თავის თავზე მართვა თუ try-ი შეასრულა ყველაფერი წარმატებით. Finally block-ი ნებისმიერ შემთხვევაში გამოა, ნებისმიერ შემთხვევაში შესრულდება. ანუ 100%-ით. აი ამ შემთხვევაში აქ ის რომ exit block-ი სრულდება, 0 გამოა, მაგრამ final block-ი მაინც ასრულებს რაღაც გაწეული ოპერაციას, თქვა. დაუბრუნოთ აქ 2. შესაბამისად except-ი აღარ აიღებს თავის თავზე მართვას, try block-ი შეასრულებს ოპერაციას, გაყოფის ოპერაციას. შეასრულა try block-მა, შეასრულა ასევე else block-იც გამოჩნდა, მასში რაღაც ოპერაციები და აი ეს final block-ი აქაც სრულდება. ანუ არა, მისთვის არ აქვს მნიშვნელობა, მოხდა შეცდომა თუ მოხდა წარმატებით რაღაც block-ის, try block-ის შესრულება. ნებისმიერ შემთხვევაში ის ჩანს რა შეასრულებს მასში გაწერილ მოქმედებებს. პრინციპში ძირითადად შეიძლება ითქვას, სულ ეს არის ერთადერთი გაითვალისწინეთ, რომ ანუ დამოკიდებულია მოცანაზე, როდის რა გვჭირდება, ეხა ეს სპეციფიური მომენტია. გაითვალისწინეთ ის, რომ except შეიძლება იყოს აი ესეთ რაღაც დავწეროთ value error. ხო, აი აქ კიდე, ანუ არა, ასაუბრებ რომ ერთი except იყოს ერთ კონსტრუქციაში, except თქვა 0 division error, ხო, ცოტა წეს ხედავთ, თქვა print 0 აქაც იყოს და ასე შემდეგ, ანუ except-ზე შეზღუდვა არ გვაქვს და დანარჩენ შეცდომებზე იყოს უბრალოდ except-ი, ასე თქვა. Any error, ხო, თქვა დაახლოებით ეს. დააკვირდით, აქ კონკრეტულად კონკრეტულ შეცდომებზე ვნადირო, თუ value error-ი მოხდება, თქვა დაიბეჭდოს value error, ხო, აი ესე. აქ დაიბეჭდოს, თქვა can't divide 0 on, აი ესე, ან ხო, კონკრეტულ შეცდომებზე შეგვიძლია კონკრეტული რაღაც მოქმედებები გავაკეთოთ, სპეციფიური მოქმედებები გავაკეთოთ. აი ამ შემთხვევაში ამ 0 division-ის დროს აი ეს დაბეჭდე, ან სხვა რაღაც ოპერაცია გააკეთე value error-ზე, აი ეს შეასრულე. და დანარჩენ error-ებზე, ასე თქვა, დანარჩენ შეცდომებზე, რომელიც არ გაგვითვალისწინებია, ერთი და იგივე ოპერაცია დაწერე, თქვა any error, აი ეს. აი ესე შეიძლება except შეიძლება ბევრი იყოს, არ არის პრობლემა. Else და finally თითო-თითოა ბევრი არ შეიძლება, ანუ try-ს ერთია. ეგეც გაითვალისწინეთ. ყოველ შემთხვევაში პრინციპში რაში შეიძლება აი ეს დაგვჭირდეს, აი თითქოს ну აი წარმოიდგინეთ, დაწერეთ კოდი, დავწერეთ კოდი, იდეალურად ესე იგი გავმართეთ ეს კოდი, მუშაობს ყველაფერი და ჩვენი პროგრამა შეთყვაზე აკეთებს რას? მოაქ ინფორმაცია გარე სერვისიდან, აი AmendG-ის საიტიდან, ან LiveScore-დან, რაღაც ფეხბურთის ან სხვა სპორტის ანგარიშები მოაქ, ხო? ან სხვა მონაცემთა ბაზებიდან მოაქ აქტუალური ინფორმაცია, თქვა. და ან ვალუტის კურსებით თუნდაც.
მოკლედ, ჩვენ გვაქვს ლოკალურად აი აქ ჩვენ სერვერზე თქვა დაწერილი აპლიკაცია, რომელსაც მოაქვს სხვა სერვისიდან რაღაც ინფორმაცია. და წარმოიდგინეთ სიტუაცია, ჩვენ კოდში რაღაც მომენტში ჩვენი კოდი მიმართავს გარე სერვისს, გარე ბაზას, გარე რაღაც აპლიკაციას, ხო, რომელსაც გააჩნიათ ჩვენთვის საჭირო ინფორმაცია. და ამ მიმართვის დროს წარმოიდგინეთ, რომ იქ ჩაგრაში უკვე აი გარე სერვისზე ან რაღაც გადაუხდელობის გამო გაიტიშა, ან რაღაცა ავარიული სამუშაოები აქვს, თქვა, თქვათ რაღაც ტექნიკური სამუშაოები მიდის და გათიშულია დროებით სერვისი. მაშინ ჩვენ კოჩი ვერ მიიღებს საჭირო მონაცემებს, ჩვენი პროგრამა, თქვათ, ვერ დააკავშირდება მონაცემთა ბაზასთან და ეს ამოაგდებს შეცდომას, რომ მე ვერ დავკავშირდი იმ სერვისთან და გაჩერდება ჩვენი მთელი პროგრამის შესრულებას. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სხვა ბევრი სერვისიც გქონდეს ამ პროგრამაში, ყველაფერი გაჩერდება, ანუ ავარიულად, ასე ვთქვათ, ვინაიდან ვერ მიიღო პასუხი იქ და დაბრუნდა ის, რომ აი არ ვერ უკავშირდებიო. ესე ხო არ უნდა მოხდეს, ამიტომ სვამთ ამას try exception-ში და ესე იგი მდგრადია პროგრამა, ну მოხდა, აი გარე სერვისთან მოხდა რაღაცა სიტუაცია, რომელიც ამ მომენტში გათიშულია სერვისი, მოკლედ ჩვენი პროგრამა აგზავნის მოთხოვნას, თუმცა იქიდან ვერ იღებს, ანუ არ არის კავშირი, მაგრამ except block-ი იღებს თავის თავზე, რომ არა უშავს კიდევ ეცდები კიდე, ანუ შეიძლება ამის ციკლში ჩასმა და სულ ეცადოს დაკავშირება გარე სერვისთან, მანამ სანამ იქ არ მოაშუქი, არ გადაიხდი ან რაღაც სხვა არ გამოსწორდება, მოკლედ რომ ვთქვათ, დაიწყებს ისე მონაცემები მოდინებას, ასე ვთქვათ. მაგრამ ჩვენი პროგრამა არ გაჩერდება ამით. ის ჩვეულებრივ რეჟიმში აგრძელებს მუშაობას, უბრალოდ გავწერთ, რომ ამ მომენტში ის სერვისი unavailable, ვთქვათ, არ არის წდომადი, მაგრამ დანარჩენი ყველა კომპონენტი ჩვენთან იმუშავებს გამართულად და პროგრამაც უფრო მდგრადი იქნება. ანუ შეგვიძლია აი ესე დავიცვათ გარე ფაქტორებისგან ჩვენი დაწერილი პროგრამა. ამით მე დავასრულებ. პრინციპში სულ ეს იყო try except კონსტრუქციაზე, ну, იმედია კი არა და დარწმუნებული ვარ, გამოიყენებთ რეალურ პროექტებში ამ ინსტრუმენტს. მადლობთ ყურადღებისთვის.